ვექტორს რომ აკადემიური ხარისხი უნდა ჰქონდეს და უნდა იყოს აკადემიური პერსონალი, ამასთან დაკავშირებით ვექტორის მომავლობის შემსრულებელს ნიშნავს პრემიერ-მინისტრი, ამასთან დაკავშირებით თუკი ამ ყალალდობა მიანიჭა ხალხმა პრემიერ-მინისტრს, თუ უნდა მივანიჭოთ იმის ენდობა, რომ ქვეყანასთან შედარებით მცირე მასის დროებითი ხელმძღვანელი რო დანიშნოს. იქ არის მე, როგორც ვიცი, ესე ასისტენტ პროფესორი ლექციას და ჩვენ უნივერსიტეტში მაგალითად ეს დიდი ხანია მუშაობს. ასისტენტ პროფესორი ლექციაზე არ შედის. ლექციაზე შედის ასოცირებული და სრული პროფესორი.